დღევანდელი აქცია ეძღვნება აი პოზიტიური ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტს, რადგანაც პოლიციელთან მხრიდან ადგილი ჰქონდა ძალადობას, ზეწოლას, მუხარას, რის საბოლოო მიზანიც იყო ამ ადამიანის პოლიციასთან თანამშრომლობა. ეს ფაქტი გასაჩივრებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციაში და ასევე პროკურატურაში, თუმცა დღემდე რეაგირება არ მოყოლია. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ამ შემთხვევის დროს მოხდა კონფიდენციალობის დარღვევა. პოლიციელებმა აიძულეს ეს ადამიანი საჯაროდ გაემხილა თავისი სტატუსის შესახებ ათასობით კაცის თანდასწრებით, რის შემდგომაც პოლიციელების მხრიდან მოყვა დისკრიმინაციული განწყობები, სიტყვები და ასე შემდეგ. ჩვენ ამის შესახებ მიმართეთ სხვადასხვა უწყებებს, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციას, მიმართეთ მთავარ პროკურატურას, სამომწყებს დარღვევის ფაქტზე. აინფიცირებულის, აი პოზიტიური ადამიანებს აქვთ, რა თქმა უნდა, თავისი განსაკუთრებული სხვა უფლებებიც, როგორიცაა მათ შორის პაციენტის კონფიდენციალურის სტატუსის უფლება, ამ ადამიანის მიმართ განხორციელდა იძულებით სამედიცინო მანიპულაციები, ამ ადამიანის მიმართ განხორციელდა იძულებითის ნარკოტიკული საშუალების ზემოქმედების ქვეშ დადგენის პროცედურა. ეს პროცედურა ჩაუტარდა ამ ადამიანს ჩვენი პოზიციით არაუფლებამოსული ეგრეთ წოდებული ექსპერტი ექიმი ნარკოლოგის მიერ და რის შედეგადაც გამოტანილია და ექსპერტიზის დასკვნა თითქოს ეს ადამიანი იმყოფებოდა ნარკოტიკული საშუალების ზემოქმედების ქვეშ. ეს ჩვენი პოზიცია არ ეს დასკვნა არის ყალბი, არ შეესაბამება სინამდვილეს და დღეს სწორედ თბილისის საქალაქო სასამართლოში ამ პიროვნების მიმართ მიმდინარეობს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის განხილვა. ეს არის კომპლექსი, პოლიციის მიზანი იყო, რომ ამ ადამიანს ეთანამშრომლა პოლიციასთან. ეს ადამიანი არის ზიანის შემცირების პროგრამების სოცმუშაკი, ის მუშაობს სხვადასხვა ნარკოტიკული საშუალებების მომხმარებლებთან. საქართველოს სახელმწიფოს გააჩნია ხელშეკრულება საერთაშორისო ორგანიზაციებთან, მათ შორის ერთ-ერთ გლობალურ ფონდთან, რომელიც ითვალისწინებს ამ ადამიანებისთვის, მაგალითად ნარკოტიკების მომხმარებელთა ჯგუფისთვის, ზიანის შემცირების მიმართულებით სხვადასხვა სერვისების მიწოდებას. პოლიციის მიდგომა ხელს უშლის ამ პროცესს და საქართველოს სახელმწიფოს ვალდებულების პირნათლად შესრულება ცხადია ეჭვქვეშ სგება. და როდესაც პოლიციელები ითხოვენ აი ამ კონკრეტული მსხვერპლიდან, რომ მას ჩაეს შვა ეგრეთ წოდებული მომხმარებლები თუ სხვა კაკადებიეს, ეს პირდაპირ მეტყველებს პოლიციის მხრიდან ამ ვალდებულების არ შესრულებაზე, დისკრიმინაციულ მიდგომებზე. რაზეც არ წავიდა ჩემი დაწესების ფოქტი, ის არ წავიდა იმაზე, რომ მას დაერღვია საკუთარი თანამშრომლების და ბენეფიციარების უფლებები და მას ჩაეს შვა, ასე ვთქვა, ჯარგონზე ეს ადამიანები. შედეგად მივიღეთ, რომ პოლიციამ ეს ყალბი დასკვნა დადო მის წინააღმდეგ და უკვე მის მიმართ წარმოებს მის საწინააღმდეგო აი ეს ადმინისტრაციული საქმე თბილისის საქალაქო სასამართლოში ნარკოტიკული საშუალების მომხმარების ფაქტს. და რა სამედიცინო მანიპულაციები ჩაუტარდა მას? არასწორი მას ჩაუტარდა იძულებითი შემოწმება, როგორც გინეკოლოგიური, მას ჩაუტარდა იძულებითი გასინჯვა სხვადასხვა ხასიათის, 3-4 სახის სხვადასხვა განსხვავებული სახის სამედიცინო მანიპულაცია ჩაუტარდა. არც პოლიციის მიზანი რა იყო, მაგრამ ფაქტია, რომ პოლიციის ეჭვი იყო გაუმართლებელი და ამ ადამიანის უფლებები შეილახა ამ გაუმართლებელი უსაფრთხო ეჭვის საფუძველზე. მას არ მიეწოდა მკურნალობა, გასაგებია შეიძლება ეჭვის ნიადაგზე რაღაც პროცედურები განხორციელდეს, მაგრამ პოლიციამ ის უნდა იცოდეს ნამდვილად, რომ 32 საათის განმავლობაში ადამიანი არ უნდა ყავდეთ პრეპარატის გარეშე, ანუ ჩამოართვეს ეს პრეპარატი და ეს 125 მშრომლოვანი პრეპარატი არ მიაწოდეს დაკავების ადგილას. ეს ყველაფერი მოიცავს მის უფლებების დარღვევის ფაქტს, რადგან ჩვენ სწორედ დღეს და უშუალოდ სახელმწიფო წყობის წინააღმდეგ გამოხატავთ პროტესტს.